ახლა ნიკა მელია წეღანს საუბრობდა იმაზე, რომ პატრიოტთა ალიანსი რეალურად არის ოცნების გამправებელიო და მართლა ხომ არ არის მათი ეს მოსაზრება ძალიან მყარად არგუმენტირებული, იმიტომ რომ თქვენც ახლა 6 წელია ხელისუფლებაში არის ოცნება და იმის მაგივრად, რომ ოპოზიციური პარტიის ლიდერი საუბრობდეთ იმ პრობლემებზე, რაც ქვეყანაშია, თქვენ საუბრობთ იმ პარტიაზე, რომელიც 6 წელია აღარ არის ხელისუფლებაში და კიდე პლუს დაიშალა, კი არა და ორად გაიყო და აი მითხარით ამ შემთხვევაში ლეგიტიმური არის თუ არა მათი ეჭვი კი არა და დასკვნა მათ მიერ ნათქვამი, რომ თქვენ უბრალოდ აправებთ ქართულ ოცნებას, მაპატიეთ ამ სიტყვისთვის, მაგრამ ეს ორი დღეა ყველაფერი მოცულა. თქვენც იგივე ტერმინოლოგიას იყენებთ. ხო, ნუ ახლა პრემიერ-მინისტრი თუ შეიგინება და თქვენ თუ იტყვი ტრიბუნიდან, რომ ბოატაობაო რა მოხდა, ახლა მეც რომ ეთერიდან გითხათ, აправებთ ხო? გადამდები ტალღა ხო? არა, არ გაკრიტიკებთ, მე უბრალოდ აღვნიშნე მეტი არაფერი. ახლა რა შეეხება პრობლემებს, რომ ჩვენ არ წევთ წინა პლანზე პრობლემებს. ჩვენ მთელი ამ წლების მანძილზე ვლაპარაკობთ იმაზე, რომ კონკრეტულად კვირიკაშვილის მთავრობამ და გუნდმა ვერაფერი ვერ გააკეთა იმისათვის, რომ ქვეყანაში შეჩერდეს ჩვენი მოქალაქეების გენოციდი. აი ეს ხდება ახლა, რაც ხდება ჩვენ ქვეყანაში. აბსოლუტურად არც ერთი პროგრამა არ იყო წარმოდგენილი აი ამ დამტკიცების დღეებში, რაც ეხება ადამიანებს, ჩვეულებრივი ადამიანების ცხოვრებას, როგორ უნდა გადავარჩინოთ ისინი ფიზიკურად და ათასობით, ათიათასობით ადამიანია, რომელსაც შია კიდე ერთხელ ამბობდა, საერთოდ არ აინტერესებს პრემიერის ღირსება, ირმაინაშვილის ღირსება, ინგა გრიგოლიას ღირსება, იმიტომ რომ მას ყავს შვილები გადასარჩენი და გამოსაყვები და მაპატიეთ თოკაცაც აღირსება, ხო? ეხა ისიც იყვის, რომ მე ჩემი ღირსების დასაცავად გამოვალ და დედას გაგინებ თელთავრობას და გაგიშვებ სახში. და ამაშია საქმე, რომ თავრობა და ხელისუფლება ნიშნავს იმას, რომ შენ უნდა ზრუნავდე ადამიანებზე, უნდა გიყვარდეს ეს ხალხი, უნდა გებრალებოდეს და მთელი ჩვენი ცხოვრება გავიდა რაღაც აბსტრაქტულ პროგრამებზე და პროექტებზე ლაპარაკში და ხალხი გვეხოცება თვალსა და ხელშუა, რა თავრობა ხარ თუ ამ ხალხს ვერ მოული. ამიტომ კიდე ერთხელ ვამბობ, მე არ ვიცი სატელიტი, არ ვიცი რაღაცა, მე ვიცი ნაციონალური მოძრაობის სატელიტები ვინ იყვნენ და კვირიკა შუს კიდევ ერთხელ ვეუბნები თქვენი გადაცემიდან ბოკერიას გაცოცხლებისთვის, იმისთვის რომ გააკალბა არჩევნები, დაუწერა 10% ჩვენ მას აუცილებლად გადავაკეთეთ. კაგე, ეხა ეს რეპლიკა განმიმარტე, მე ვიცი ვინ იყვნენ ნაციონალური მოძრაობის სატელიტებიო, იმიტომ რომ ითხოვს ეს განმარტებას და დაგემშვიდობები და გიაურსკი და შემდეგ უწყვეტი რეჟიმით დისკუსია იქნება. არ გინდა საჭიროთ, რომ საჭიროა განმარტებები. რატომ? სხვაგვარად გი სუხებთ მაშინ. ჩვენ არანაირი სატელიტი არა ვართ ქართული ოცნების, ვისაც ტვინი აქვს, ამას უნდა ხდებოდეს. ეს თქვენი ოპონენტებისგან გამომდინარე დაგისვით მე კითხვა, ასე რომ ნუ გამინაცხენდები თუ კი შეკითხვები არ მოგცონთ. კარგად ზანდებოდეთ. მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი, პატრიოტთა ალიანსი ირმა ინაშვილი და ბოლო ჩართვა, ეს არის გიაო